Christian, დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთმა წევრმა ინგა გრიგოლიამ Prime Time-ის პრესკლუბში ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. გრიგოლიამ პარტიის წინასაარჩევნო პროგრამაზე პარტიის გეგმებსა და კონკურენტებზე ისაუბრა. მას ერთადერთ კონკურენტად ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ნიკოლოზ ხაჩირიშვილი მიაჩნია, რომელიც ყოფილმა ტელეწამყვანმა დებატებში გამოიწვია. გდანის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატად დასახელებულ ინგა გრიგოლიას მიაჩნია, რომ Christian დემოკრატიულ მოძრაობას გდანის მოგების რეალური შანსი აქვს.